ფრანცისკეს ცხედარი წმინდა პეტრეს ტაძარში გადაასვენეს. საჯარო გლოვა პარასკევს ადგილობრივი დროით საღამოს 7 საათამდე გაგრძელდება. ცნობილია, რომ პაპის დაკრძალვას დაესწრებიან მსოფლიო ლიდერები, მათ შორის დონალდ ტრამპი და ვოლოდიმირ ზელენსკი, თუმცა მანამდე მისთვის პატივის მიღება საჯარო გლოვის ფარგლებში შეძლებენ მოქალაქეებიც. პაპ ფრანცისკეს სურვილის შესაბამისად მისი ცხედარი წინამორბედებისგან განსხვავებით განათავსეს მე-16 საუკუნის ბაზილიკის მთავარ საკურთხეველზე. ვატიკანის თანახმად ფრანცისკეს სურვილი იყო, რომ ის დაეკრძალათ ისე, როგორც ჩვეულებრივი მორწმუნე. ვატიკანში უკვე დაიწყო საუბარი ახალი პაპის არჩევის თაობაზე. საერთაშორისო მედია უკვე ასახელებს პაპობის სავარაუდო კანდიდატებს. პაპ ფრანცისკეს პოტენციურ მემკვიდრედ მიიჩნევა 20-მდე კარდინალი, რომლებიც მონაწილეობას მიიღებენ კონკლავში. ახლა კი ვნახოთ, თუ ვინ არიან რეალური კანდიდატები. 72 წლის კარდინალი პიტერ ერდო, რომელიც ბუდაპეშტის არქიეპისკოპოსია და 2005-2011 წლებში ორჯერ აირჩიეს ევროპის საეპისკოპოსო კონფერენციების საბჭოს ხელმძღვანელად. ასევე 71 წლის კარდინალი რეინჰარდ მარქსი, რომელიც გერმანიის ეპისკოპოსთა კონფერენციის ყოფილი პრეზიდენტია. 79 წლის კარდინალი მატეო ზუპი, რომელიც ბოლონიის მთავარეპისკოპოსი და იტალიის ეპისკოპოსთა კონფერენციის მოქმედი პრეზიდენტია. ასევე 80 წლის მარკ ვალეტი, ის 10 წლეულზე მეტი ხნის განმავლობაში ხელმძღვანელობდა ვატიკანის გავლენიანი ეპისკოპოსების ოფისს. კარდინალი პიეტრო პაროლინი, 70 წლის იტალიელი კარდინალი, 2014 წლიდანაა ფრანცისკეს სახელმწიფო მდივანი და მიიჩნევა რომის პაპობის ერთ-ერთ მთავარ კანდიდატად. კარდინალი რობერტ პრევოსტი, 79 წლის კარდინალის არჩევის შემთხვევაში ეს იქნება ისტორიაში პირველი ამერიკელი, რომელიც რომის პაპის ტახტს დაიკავებს. ასევე რობერტ სარა, ის ვატიკანის ლიტურგიის ოფისის ყოფილი ხელმძღვანელია, ის ასევე ხელმძღვანელობდა ვატიკანის საქველმოქმედო ოფისს. კანდიდატებს შორის ერთ-ერთია ვენის არქიეპისკოპოსი კრისტოფ შონბერნი, რომელიც ასევე იყო პაპ ბენედიქტეს სტუდენტი. და ბოლოს ლუის ტეგლე, ახალგაზრდა 67 წლის პაპობის კანდიდატი, რომელიც ფილიპინებიდანაა. ის იყო მანილას არქიეპისკოპოსი, რომელიც რომში თავად პაპმა ფრანცისკემ ჩაიყვანა.